გამარჯობა, საქმის კურსი იწყებს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაცი კაძე გაუძღვება. 2022 წელს საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდის პროგნოზი მოსალოდნელი 5.5%-ის ნაცვლად 8.81%-ამდე გაიზარდა, რაც ყველაზე მაღალი მაჩვენებელია ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონში. მსოფლიო ბანკმა გამოქვეყნა ევროპის და ცენტრალური აზიის რეგიონის ეკონომიკური მიმოხილვა, რომელშიც წარმოდგენილია რეგიონისა და მასში შემავალი ქვეყნების, მათ შორის საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზები. Ucrainași rusăți șeșrisă da pandemii și de găbize mucmede bispiro băbși. Angari și stă anahmat samhăt ca ucasie și oretă sol stă orțăls. Dar mă ebuli producții smățulă băcut în tele eximie tădi procente it gaizr de barat ustra pesie europista centralului aziz că regione pșoris. Soplio banki s angari și smihărit oretă sol stă samțăl sa cartoa și economicul izrda șenel de basau arău dot otchmtel ormietet procent am de rața sa haus oretă sol stă orțăls în zlauri agdgeni stimulis și sustebas. Eurocau și economicul izrdi șem țirebas da oretă sol stă sam ამცას რუსეთში წარმოებული პროდუქციის მოცულობის მოსალოდნელზე მკვეთრი ვარდნას. Ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონისთვის პროგნოზები გამოწვევებით აახსავს 2022 წელს ველოდებით რეგიონში წარმოებული პროდუქციის მოცულობის შემცირებას 0.2%-ის ოდენობით, ძირითადად რუსეთის უკრაინაში შეჭრით გამოწვეული შედეგების გამო. რაც შეეხება საქართველოს, ვხედავთ ეკონომიკური ზრდის 8.8%-იან მაჩვენებელს, რომელიც ამ მომენტისთვის ყველაზე მაღალი მაჩვენებელია რეგიონში. ეს მეტწილად განპირობებულია მოთხოვნის და ფულადი გადარიცხვების მატებით, ისევე როგორც ტურიზმიდან და ფულადი გზავნილებიდან მიღებული შემოსავლის ზრდით. ამასთანავე მიგვაჩნია, რომ როგორც საქართველოს მთავრობამ, ისე ეროვნულმა ბანკმა უნდა შეინარჩუნონ სიფხიზლე. რა თქმა უნდა, საჭირო იქნება მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, თუ ინფლაცია გაიზრდება. და რა თქმა უნდა, მთავრობას ურჩევთ შეინარჩუნოს წინდახედული მიდგომა ფისკალური თვალსაზრისით და გამოიყენოს ნებისმიერი დამატებითი შემოსავალი, რათა შეამსუბუქოს გარკვეული ფისკალური ტვირთი. Ხამისტევების რაოდენობა და საშუალო დანახარჯები ტურისტების მხრიდან გაზრდილია, განცხადება ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მარიამ ქრიუშვილმა გააკეთა. მისი თქმით, განსაკუთრებით გამოსარჩევი 2022 წლის ივლისის და აგვისტოს თვეები იყო, რადგან ტურისტების რაოდენობა და შემოსავლები 2019 წლის ანალოგიურ პერიოდის მონაცემებზე 20%-ით მეტი იყო. მარიამ ქრიუშვილი კერძო სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა და ავიაციის და ტურიზმის სექტორის იანვარ-სექტემბრის პერიოდის შედეგები შეაჯამა. თელარა გელანტია მუშაობს თემაზე და 13:40 წუთზე დამატებით დეტალებს მოგვიყვება. მეტროებში ახმეტელის თეატრი და ვარკეთილი ახალი ეგრეთ წოდებული ტურნიკეტები დამონტაჟდება, რაც მგზავრთა გამტარუნარიანობას გაზრდის. ამის შესახებ თბილისის მერმა კახა კალაძემ დედაქალაქის მთავრობის ხდომის დაწყებისას განაცხადა, როგორც კალაძემ განმარტა ახალი თანამედროვე ეგრეთ წოდებული ტურნიკეტები მგზავრთნაკადის გამტარუნარიანობას დაახლოებით 30%-ით გაზრდის. Მოკლევადიან პერსპექტივაში ეს არის ტურნიკეტების რაოდენობის ზრდა. Ახალ თანამედროვე ტურნიკეტებს დავაყენებ და 7 გასასვლელის მაგივით იქნება 9 გასასვლელი, თუმცა გზელვადიან პერსპექტივაში ახმეტელის მეტროს მეორე ამოსასვლელის პროექტი განხორციელდება. ასევე ამ პროექტის ფარგლებში აზიის განვითარების ბანკთან ერთად, სადაც ვართ ჩართულები, ეს პროექტი მიზნად ისახავს მიწისზედა ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას 11 მეტრო სადგურის გარშემო, ასევე შერჩეული სადგურების სრულ მექანიზაცია აღჭურვას. Შიშუმუ პირებისთვის პროექტის საერთო ღირებულება 25 მილიონი ამერიკული დოლარია. პარალელურად მიმდინარეობს მუშაობა ევროპის განვითარებისა და რეკონსტრუქციის ბანკთან ერთად, რომელიც მიზნად ისახავს 11 მეტრო სადგურის სრულ რეაბილიტაცია განახლებას. ბიზნიევანიშვილსა და კრედიტ სუის შორის მიმდინარე დავა მოსარჩელეთა უპირობო გამარჯვები დასრულდა. ამის შესახებ განცხადება საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის ბიზნიევანიშვილის ადვოკატი ავრცელებს. მისი თქმით, მისი ინფორმაციით, სასამართლოს დამატებითი გადაწყვეტილების მიხედვით კრედიტ სუისმა მასზე დაკისრებული თანხა 6.75 მილიონი დოლარი სადეპოზიტო ანგარიშზე განათავსა სხვა შვეიცარიულ ბანკში, ხოლო გამარჯვებულ მხარეს აღნიშნულ თანხაზე წვდომა გაუჩნდება მას შემდეგ, რაც დავა ყველა ინსტანციის სასამართლოში ამოიწურება. ინფორმაციისთვის, აღნიშნული საქმის არსებითი განხილვები სინგაპურის საერთაშორისო კომერციულ სასამართლოში მიმდინარეობდა 5-23 სექტემბრის პერიოდში. ზეპირი მოსმენების ფარგლებში მოხდა თავად მთავარი მოსარჩელის ბიზნიევანიშვილის გამოკითხვაც. კრედიტ სუისის წინააღმდეგ ბიზნიევანიშვილი რამდენიმე დავას რამდენიმე ქვეყნის სასამართლოში აწარმოებს. პრემიერ-მინისტრი ეკლი ღარიბაშვილის განცხადებით, ენერგეტიკის სფეროში გარანტირებული შესყიდვების კონტრაქტების PPA-ის გაცემის შეჩერებამ სექტორში ინვესტიციების ნაკადი შეამცირა.
Amisese premierma BMG-ის კითხვაზე პასუხისას განაცხადა ინფორმაციისთვის ენერგეტიკის სექტორის მრავალწლიანი მოთხოვნის მიუხედავად მთავრობა ახალი ჰიდროელექტროსადგურებისთვის ნამშენებლობისთვის ელექტროენერგიის გარანტირებული შეზღუდვის PPA ხელშეკრულებებს აღარ გააფორმებს. Ახალი PPA ხელშეკრულებების გაცემა 2017 წელს საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციის საფუძველზე შეწყდა. Ულუ წლების განმავლობაში ეგრეთ წოდებულ PPA-ს ასე პროგრამა იყო შეჩერებული. Ამან გარკვეულწილად შეაფერხა ინვესტიციების შემოდინება ენერგეტიკის სფეროში. Ჩვენ წარმატებით დავასრულეთ მოლაპარაკება IMF-თან. Მინდა მათ მადლობა უთხრა. Თქვენ ასევე ნახეთ, რომ მათ საკმაოდ წარმატებული დასკვნად ეს. Და სულ რაღაც რამდენიმე კვირაში მე წარუდგენ საზოგადოებრივ და ბიზნეს ამის თაობაზე უკვე ქონდა შეიძლება საუბარი ჩვენს ხედვას. 699 მილიონ 500 000 ლარის შემოსავალი და 30 მილიონი ლარის მოგება ნავთობისა და გაზის კორპორაციამ 2022 წლის ორი კვარტლის შედეგები გაასაჯაროვა. ფინანსური ანგარიშგებიდან ირკვევა, რომ წლის პირველ ნახევარში კორპორაციის შემოსავლები გაიზარდა, თუმცა მოგება შემცირებულია. გაზრდილია რეალიზებული გაზის თვითღირებულება, რამაც 454.8 მილიონი ლარი შეადგინა. Ელექტროენერგიის გაყიდვიდან შემოსავალი 195.9 მილიონი ლარი იყო, ნედლი ნავთობიდან კი კორპორაციამ 10.1 მილიონი ლარი მიიღო. 22 მილიონის კონტრიბუცია შეიტანა შემოსავლებში გასადენების გაქირავებიდან მიღებულმა იჯარამ. რაც შეეხება მოგებას, მოგება 9.2 მილიონი ლარი შემცირდა და 30.2 მილიონი ლარი შეადგინა. 126 მილიონით გაიზარდა კორპორაციას შესასყიდი გაზის ღირებულებაც. საქმის კურსი ამით დასრულებულია. 13:12-ზე გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში.